Hello. Ერთ პეტრე ვიდეოს ჩაწერა გადავწყვიტე, რადგან ერთ-ერთ ვიდეოზე, სადაც მაქვს გადაღებული ბებოს იდეალის რეცეპტი, მანამდეც დაიწერა რამოდენიმე კომენტარი და გავიცი პასუხი და არ ვაქცევდი ყურადღებას და ეხლა ამ წამს კიდე ერთი კომენტარი დაიწერა. ხვდები ჯერ ის კულტურა თუ რა დავარქვა, ანუ YouTube-ის ოჯახური ვლოგების თემატიკა ბოლომდე არა აქვს ალბათ გააზრებული ამ ხალხს რას ნიშნავს და რა არის და თუ რამე რეცეპტს დადებ პირდაპირ რეცეპტის ვიდეოს სურთ მოკლემეტრაჟიანი ფილმივით და თუ მასეთი გსურთ შეგიძლიათ შეხვიდეთ TikTok-ზე და სულ რამოდენიმე წამში ნახავთ რამოდენიმე წამიან რეცეპტს, ეგ არ არის პრობლემა, მაგრამ პიკი იყო ეხა როდესაც რამეს ვაკეთებ ბავშვებიო, ვინმეს უნდა მიაბარო, ხო და კიდევ უწერე, აი ჯელაც ბრაზდება აგერ, კიდევ უწერე კომენტარი, მაგრამ ყველა იმ ადამიანს, ვინც მსგავს კომენტარს დაწერთ. ისეთ მაიკოს ნახავთ, რომელიც ჯერ არ გინახავთ. ვიდრე ბავშვებს შეეხებით, ოდნავ, საშუალოდ, არ აქვს მნიშვნელობა, კარგად დაფიქრდით. ვიდრე მოგიკითხეთ დედაბუდიანად, მანამდე აიბარგეთ თქვენი გუდანაბადი. სიყვარული ჩემგან. მადლობა დედაჩემო, რომ ისეთი შეგნებული ადამიანი მყავხარ. თან გარკვეული კატეგორია არის ეს ქალბატონების, სავარაუდოდ დედაჩემის ასაკის, ჩემი მოსაზრებით, იმიტომ რომ ახალგაზრდა ცოტა ისე გამომდის ახლა ამ კომენტარის გაგედება. უბრალოდ აშკარად ეტყობათ, რომ არ არიან ახალგაზრდები, არიან დეიდაჩემის ასაკის მქონე ქალბატონებს ვერ დაგარქმევ ძალიან დიდი ბოდიში. ქალები, ვინც ესე უტაქტო კომენტარებს წერთ და ბავშვებს ეხებით. თქვენი ერთი ადგილის საქმე ნამდვილად არ არის. მე როდესაც რამეს ვაკეთებ, ვაცხობ, ვცეკვავ თუ ისე ვლოგს ვიღებ, ვის მივაბარებ და ვის არა. ჯერ ეს ერთი არავის მისაბარებელი არა მყავს მე, ჩემი შვილები. ჩემი შვილები არიან ჩემები. არც შემქმარს მოყოლიათ და არც სადმე გვიპოვია. ხო და თუ რამეს ვაკეთებ, ჩემ შვილებთან ერთად კეთება მიხარია და თქვენ თუ არ მოგწონთ, შეგიძლიათ ასქროლოთ. თუ არა და მოგიკითხავთ სანათესაოს დიდი სიყვარულით, ტკბილი სიტყვებით, რაც არ მოგისმენიათ მაიკოსგან რამდენი წლის მანძილზე, ხო? იმას მოისმენთ, იმიტომ რომ აი მსგავს უზრდელ, უტაქტო, მსგავსო კომენტარებს აი ვერ ვიტან ორგანულად. მე როდესაც რამე არ მომწონს, ან იმ დროში არ ეტევა, რა დროც მე მაქვს ამ კონკრეტული რაიმესთვის განსაზღვრული, გადავდივარ საერთოდ სკროლავ, გამოვდივარ და აღარ ვნახულობ და აღარ ვაგრძელებ და თქვენი მოსაზრება დაიტოვოთ თქვენთვის და მოახსენეთ თქვენ ოჯახის წევრებს და მე როგორ გადავიღებ ვლოგებს, მე რამდენიმე ყოლება მაყურებელი და ასე შემდეგ, ეგ თქვენი საქმე ნამდვილად არ არის და ბავშვებს მეორეჯერ აი კიდე მსგავსად მოიხსენიებენ, გეფიცებით, დღეს მართლა არ არის რთული ვინმეს მოძიება, ცოტა გონება თუ გიჭრის, ვინ საცხოვრობს და ვინ სად არის. არავის არ ვემუქრები. უბრალოდ შვილები, ან შვილები მაინც არა გყავთ სახლში? ეს მაინტერესებს. მე არავის არ ვაბარებ ჩემს შვილებს. ჯერ ესეთი არც ყავს მე და ჩემს მეუღლეს ვინმე, რომ მივაბაროთ ჩვენი შვილები დადიან სკოლაში, ბაღში და ეგ არის და ეგ. არ მყავს მე აქ. არც დედა, არც მამა, ვართ ემიგრანტები, ცხოვრობთ მარტო. ნეტა მყავდეს ვინმე დამტოვებელი და დავტოვებდი ცოტა ხნით, მაგრამ ესე მივაბარო უკაცრავად. თქვენ მიაბარეთ თქვენი შვილები და შვილიშვილები. ჩემ შვილებს
სად წავიყვან, სად მოვიყვან, ერთად გავაკეთებთ საჭმელს, ვიცეკვებთ თუ რას ვიღებთ, ეგ ნამდვილად არ არის თქვენი საქმე, ასე რომ ამის თქვა მინდოდა. ძალიან გავბრაზდი. მეტყვით ახლა არ მიაქციო მაიკომს გავს კომენტარებს ყურადღებაო და აი ძალიან ბევრს არ მივაქცია იმ კონკრეტულ ვიდეოზე ყურადღება, იმიტომ რომ მივხვდი რა კატეგორიის ხალხი წერდა, მაგრამ ეს იყო მართლა პიკი ახლა. სამსახურში მოვდიოდი და ბავშვები მიაბარე. როდესაც რამეს აკეთებ. გაიგეთ. ვისი გოგო ხარ შენ? ლელა. რაიწერა. ეს სკრინებსაც დავურთავ. ბოლოსკენ, რო კონდეთ წარმოდგენა. ჯელაც ბრაზდება ძალიან. წავედი ახლა. გავაგრძელ მუშაობა. ამ წუთებში ჩემი შვილები იმყოფებიან ერთი ბაღში, მეორე სკოლაში. და მუშაობ. მიბარებული მყავს ბავშვები. ღმერთო ჩემო. რა გეშველებათ მასეთი ასროვნების ქალებს. სხვენია თქვენს მაგალითად. აი მართლა. რაც არ უნდა ასაკი მომემატოს. რაც არ უნდა აი არ ვიცი, რაც არ უნდა იყოს ხოლმე ასეთი აზრი არასოდეს არ შემაწუხებს, რომ ვინმეს მაგი დაუწერ. სირცხვილი თქვენ. წამოდით ახლა. წავედით. ბევრი საქმე გვაქვს გასაკეთებელი. დედა ჩემო, მადლობა რომ ასეთი ხარ. შეგნებული, გაგებული. ადამიანი პირველ რიგში. და მადლობა რომ ესეთი გამსარდი. ძალიან გაბრაზებული ვარ. რა ვქნათ. ესეთებიც ხდება. წავედით, ბედნიერ დღე თქვენ. თუ არ შემეზარა სკრინებსაც დაურთავ. კაცნით. აი, აგერ იხილეთ. მარგალიტები. იქნებ ახლა მაინც მიხვდნენ, რას ნიშნავს ოჯახური ვლოგები. და ზრდილობა. მაგრამ რაღაც მეეჭვება, რომ ასეთმა ადამიანებმა ზრდილობა იცოდნენ რა არის.